უპლებით შევიდეს და იქაც განახორციელებს. საცერი ეს შეიძლება მანახოს ყველა უშენებია, რომ საგებლოს კონკრეტულად ყველა უბანზე შეხვდეთ. იქ წერია. მე მუხლის მე-16-ე დაწერე. კი ბატონო, იქ წერია, რომ მე არვით, ჩანო შეგიძლიათ დამეხმარო ჟალუზი უშ. ეს იქ წერია, რომ ლება ვის აქვს? ვის აქვს? ასეთი წარმოადგენელი სუბიექტი. ორი უკვე ყავს უბანს. საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელი და მისი უფლებამოსილება 52-ის 5-ე გადაღებას გეხვეწებთ სუბფერები გამო. არა? კა, ფერები არ არის ხო, თავი სოფი. ხო. თავი არის, ასე ჩვენ ხო დავობთ. რომელსაც ეს ზღუდება ჩვენ წარმომადგენელს უგარკვეულ უფლებამოსილება. ნახეთ 52-ე მუხლის მე-5-ე ნაწილი. რომელი? 52-ე მუხლის მე-5-ე ნაწილი საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელს ვის უფლებები აქვს? კანონში წმინდანი წერია, რომ კიდევ საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელს აქვს უფლება უბანზე ან უბანზე ენჯესის შენობაში. კი, ენჯესის შენობაში. ასეთი სუბიექტი უკვე ყავს. დანიშნული უბანზე. უბანზე და უბანზე წარმომადგენელს აქვს. ჩვენ საუბრობთ ოლქის წარმომადგენელზე. და ამავდროულად ესე იგი საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელი საარჩევნო სუბიექტს წარმოადგენს. შესაბამის საოლქო კომისიასთან საოლქო წერია მუამადეთ სიტყვებს საარჩევნო კომისიასთან საარჩევნო კომისია საარჩევნო შესაბამის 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 სადაც წარადგინა პარტია თუ ბლოკმა თუ აშენდა და ოლქში წარდგენილი წარმომადგენელი ოლქში წარმომადგენელი ოლქში ყველაზე მაღალი ორგანო ხო ოლქში წარდგენილი წარმომადგენელი არის ოლქთან ურთიერთობა სუბიექტი. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც არის ყველაზე მაღლა მდგომი ორგანო წარმომადგენელი, მას აქვს უფლება. არა, ნიშნავს არ, ნიშნავს არ. არა, შეხედოთ მე. საჯარო სამართლაში როგორ არის აგზავნული არ არის ნებადართული. ხალხი არ ნიშნავს. ასე, საჯარო სამართლის პრინციპი უნდა იყოს, ხა მე არ მოსულა რა ლექციები ჩასატარებული, იმიტომ რომ უფლებები დავიცვა ჩვენი წარმომადგენელი, მე-5-ე ნაწილი წაიკითხე. ხო შეგიძლია? ქენ შეგვიდა დაწეროთ საჩივარი ამის დაობაზე ბიბლიოთეკა ანიხილება არანაირი პრობლემა დაწერი შეგვიდა საჩივარი წარმოადგენელზე მე მაინტერესებს ეხლა მე მოვედი იმიტომ რომ ხომ მე მითხარით იქ საჯარო თუ განკარგულება არის და ამიტომ მოვედი მე მითხარით განკარგულება არის იქნება ოლქში ან განკარგულება ოლქში მოდი ფარდება კენჭის ხერა უკვე სამსაათში უნდა დასრულდეს სამსაათში უნდა დასრულდეს საჩივარი უკვე დაიხურება და თქვენ უკვე უზღუდავს ჩვენ წარმომადგენელს როგორ უნდა კანონი უზღუდავს კიდევ ოლქებში არ უზღუდავს რომ შეიძლება უზღუდავს კანონი ოლქებში არ უზღუდავს რომ შეიძლება მე არ ვიცი ოლქებში რა ხდება აი ინფორმაცია სულად არ მაქვს მაგას ვერ გეტყვით მაგრამ გეტყვით კანონი უზღუდავს არ უზღუდავს და შეფენ შეკითხენ შეგიძლიათ კანონი არ უზღუდავს ჩვენ შეგიძლიათ განკარგულება ზეპი ითა ზეპი ხვენ
ზეპირი არა კანონზე დაფუძნებული მე არა აქვს უფლება მე წერილობი გადაწყვეტილება მე წერილობი ეხლა კომისია რომ იქნება კომისიაზე აი იქ სადაც ის ხუთი საათი გიძავით რა მე გეუნები ძალიან ხო ჩვენ ვერ მეტყვით როდის დამნიშნავს ხო არა ასნიშნავ თქვენ უზღუდავ ჩვენ წარმოგვიდგენთ მე არა კანონი უზღუდავ კანონი არ უზღუდავ თქვენ უზღუდავ როგორ სხვა ოლქებში თავისუფლად შედიან წარმოგვიდგენთ კანონი უზღუდავს კანონი არ უზღუდავს თქვენ უზღუდავთ უკანონო ისიც ისიც მას ვერ შეუზღუდავთ. ყველგან შევა, სადაც არის საუბნის კომისიები. ყველგან შევა. მისი გადასახადა. კი, ყველგან შევა. მისი გადასახადა. ყველგან უბრალოდ როაძლევთ უკანონო დავალებებს ზუგდის კომისიის თავმჯდომარეს. მე არავის დავალება არ მაქვს. უხერხულ სიტუაციაში შემოკარგო, უხერხულს, იმიტომ რომ იმ ადამიანებზე გინდათ მერე ჯოხი გადაწყოთ. კი, ეგრეა, ეგრე. ეგრე. რა ფენამო? არა, მე არ ვამბობ, ეგრე გინდათ, მაგრამ ესე არ მოხდება. მოხდება ისე, რომ უკანონო დავალების მიმცემი თვითონ აგებს პასუხს. ჩვენ დავალების არავის არ ვაძლევთ. ჩვენ ხელმძღვანელობთ კანონს. არ არის ეს კანონში ეს არ წერია. ჩვენ ხელმძღვანელობთ კანონს. არ წერია ეს კანონში. თუ არას თუ ხელმია მეთანხმებით შეგიძლიათ ეგრე თქვა საჩივარი დაწერო. არა მარტო საჩივარი დაწერო. კი ბატონო, ჩვენ წარმოადგენთ შევა ყველა უბას. გაბედეთ და შემიშალეთ ხელი. გაბედხილებით, გაბედეთ და შემიშალეთ ხელი. ყველა უბაზე შევა. მე კანონს არ დავალებ. მე ვარ ძალიან კანონმოჩი, იმიტომ რომ ძალიან პარტიცემ კანონს, როგორც იურისტი. მაგრამ არავის არ მიცემ უფლებას, არც თქვენ, არც არავის. ამით იძლევს ის ის უფლებას კანონი მე მანიჭებს, არ წარმოადგენს. ამიტომ ყველა უბანზე ვინც და ლევან ჩოჩიას შევლე ყველა უბანზე, იმიტომ რომ მან კანონი აძლევს ამის უფლებას. გაბედეთ და შემიშალეთ ხელი. აი სავიანტი გადასახადა. აი მე ვაფიქსირებ ეს მერვე უბნიდან ჩემი გამოშვების საფუძვლად მითითებული იყო განკარგულება, რომელიც მიიღო საარჩევნო კომისია. მე აქამდე ვიტყვი. მითითებული. განცხადება დაწერილი მაქვს და განკარგულება არ არის. ერთი წამით განკარგულება. ეს ერთი კიდე დანაშაულია. განკარგულება იქნება საჩივრის დაწერის შემდეგ, სადაც კონკრეტულად კონკრეტულად იმ დავდობის აღწერა იქნება მიღებული. დაწერეთ, ხო განკარგულება. თქვენ მე უნდა და მიიღოს განკარგულება. შეგვიმა თომა თავი სამართლებრივი აქტი ჭირდება. არის დო ამ მომენტისათვის. მოდის 5 საათია. ისეთ კიდე. ჯან 5 საათია უკვე. გავიგე. ჯან მე გამომიშვით ამ განკარგულების საფუძველზე. შეიძლება? არა მე განკარგულების საფუძველზე არ გავიგე. ჩვენ კანონის საფუძველზე. მე მომიშვით. მე არ მომიშვით. მე ვიქნა გავიგე. აბა ვინ მითხოს გველი განკარგულება თამა კანონი. კანონი არ იყოს ჩვენ საფუძველზე. კანონი გეუბნება თამა. ორი თვია აქვა ჩვენ. ჩვენ უკვე მერამდენად ვაკრიალებთ დედა. ჩვენ კანონს არ ღვევდით აქამდე, ეს კანონი შედია. კანონს არ ღვევდით აქამდე. მე შევდიოდი, თქვენ იცით რომ მე შევდიოდი უფლებზე. თუ მე არ გქონდა ამის არლება, თქვენ უშვებდით იმას რომ მე კანონს ვარ ღვევდი ერთი თვის განმავლობაში. მე ამისადმი საჩივარი უნდა მომსვლოდა და შემდეგ აღშენდა, როცა საჩივარი მოვიდა თქვენზე, პასუხიც მიიღეთ. აჰა, საჩივარი ვარ მომსვლოდა, მინდა მოგივიდა საჩივარი. უბნიდა. რომელი უბნიდა? 23. და რატო? რა იყო საჩივარი? მე უნდა წეხო. მე შეესწავლა. შეესწავლასთან დაკავშირებით. აბა რა საქმეა? რა იყო? საჩივარი რომელიც მოვიდა ბანოში. კი ბატონო, საჩივარი რომელიც განიცხადა. ეხებოდა ეს უარა ჩემს უბანზე შეშურდა. არა, ბაზეც. არა, გასაგებია. მაშინ მე საფუძველზე დაუშვით მე, რომ ერთი დღე შევდიოდი უბნებზე და დღეს შუა დღის მერე გადაწყვიტეთ თქვენ, რის საფუძველზე გადაწყვეტეთ ეს კანონი ერთი თვის უკანაც ეწერა, თუ ეს კანონი კანონიერია და თქვენ სწორად განმარტავთ ერთი თვის უკანაც იყო, ხო? ახლა ხوار მიიღეთ რა, ხوار შეცვლა კანონის ცვლილებები. თქვენ შუა დღის მერე მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. მიიღეთ სხვათაშორის სატელეფონო ზარები სხვადასხვა პიროვნებებისგან უბნებზე. განკარგულებას ვითხო სად არის, რის საფუძველზე თქვენ მერვე უბნიდა კონკრეტულად რომ თქვა, მერვე უბნიდა დამატოვებინეთ უბანი. განკარგულება მაჩვენეთ ხომ კონს არსებობდეს? თუ არ არსებობდეს, რატომ იმიტიდეთ განკარგულებაზე? თქვენ მერვე უბანი დაგატოვებინათ კანონმა და არა მე. რომელმა კანონი როგორ? ვისი სახელით აღდგა კანონი? კიდევ ერთხელ, კიდევ ერთხელ. კანონი საფორმაში ნახე. კიდევ ერთხელ. მარტია ეცვა? თვალები ქონდა. კანონი სად ნახე? ვიცი დადიოდა, ვისაც ეცა დადიოდა. გეტყვით კიდევ ერთხელ. ცოტა სერიოზულად მოიგეთ ამ გადაწყვეტილებების უკან, რომელსაც თქვენ თვითებურად ზეპირად იღებთ.
ადამიანების პეტი დგას აქ. Ну, ეთამაშები ხავს, ხავს, ну, ეთამაშები. ძალიან დაძაბულებით არის და ქუთავს. ცოტა ფართოდ გაიხედე, ამ სარკმის იქეთ ხდება კიდე რაღაცები. აი, აქეთ და ნუ იხურებ ამ სარკმელს, 1000 სარკმელს.